პირველად იდასკვნა უკვე მზადა ეუთოსა და ევროსაბჭოს სამგრებლო მისიის წარმომადგენლებმა არჩევნების შეაფასეს ოპოზიციები დადებითი ევროპელი მონიტორები საარჩევნო პროცესის წარმატებულობასა და სამართლიანობაზე საუბრობენ. არჩევნების მონიტორინგს 1105 და ადგილობრივი და 1823 საერთაშორისო დამკვირვებელი აკვირდებოდა. Ramdenet democratiul a dat gamciurolet, chatarda oriatas, atitlis adgilobrivi tuit martuolo bisarčeunebi. Eutosada Eurosabčo sadam kurablo misijas armomadgenlebma pirvaladi daskuna ukve muamzades. Tam kurablebi ambobenu, rom cina arčeunebtan šedarebit oriatas, atitlis adgilobrivi tuit martuolo bisarčeunebi, cin gadatkmuli nabidžia, tumca kvao gamosastorebelia arsebiti harvezebi. Ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს იყო პროგრესისგან გადადგმული სერიოზული ნაბიჯი. გუშინდელ მაგრემაჩვენა რომ საქართველოს წარმატებული ადგილი დაიკავა კანონის უზენაესობასა და ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარების მიმართულებით. საარჩევნო კამპანია მიმდინარეობდა კონკურენტუნარიან გარემოში. არჩევნების დღე იყო მშვიდი და კარგად ორგანიზებული. მიუხედავად ამისა, ჩვენ გარკვეული შენიშვნები მაინც გვაქვს. Eutosa da mkurablo misiis khamzghanel marchionebis protsestan ertat sakmaot khangzlevad isaobra tsina saarchevno garemozets. Odri Glover marchionebs progresuli utsoda da ganatskhada rom khmis micema saarchevno ubanta 96%-shi mshvid garemoshi mimdinareobda, tumtsa Gloveris tkhmit iqo proceduruli dargvoebits mat shoris khmebis datvrisas. 2010 წლის არჩევნები მნიშვნელოვნად წინ გადადგმული ნაბიჯია და პროგრესს წარმოადგენს, თუმცა დარჩა ხარვეზები, რომლებიც შესწორებას მოითხოვს. ეს ეხება როგორც საკანონმდებლო ბაზას, ასევე საარჩევნო კამპანიას. შესაძლებელია, არ იყო თანაბარი პირობები ყველა მხარისათვის. მიუხედავად ამისა, არ შეიძლება არ ითქვას, რომ ხელისუფლებამ დიდ ძალისხმევას მიმართა იმისათვის, რომ არჩევნები ნორმალურ პირობებში ჩატარებულიყო. თუმცა ბევრი რამ დარჩა გასაკეთებელი იმისათვის, რომ ნდობა გაიზარდოს. საარჩევნო ადმინისტრაცია მოახერხა მუშაობის გამჭვირვალე წარმართვა. მიუხედავად ხარვეზებისა, არჩევნების დღე იყო მშვიდობიანი და ეს მნიშვნელოვანია. 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს მონიტორინგს 1105 ადგილობრივი და 1823 საერთაშორისო დამკვირვებელი უწევდა. გუშინ მთელი დღის მანძილზე ეუთოს ევროკავშირის, ევროსაბჭოს, ამერიკის რესპუბლიკური ინსტიტუტის და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები უბნიდან უბანზე დადიოდნენ და ხმის მიცემის პროცედურას ადევნებდნენ თვალს. საერთო ჯამში არჩევნები დამკვირვებლების მხრიდან პოზიტიურად შეფასდა, თუმცა არის რიგი შენიშვნებიც. Მე ვფიქრობ, რომ ეს არჩევნები საქართველოში დემოკრატიის განვითარებისათვის პოზიტიური მოვლენაა. Მე ძალიან ბევრ არჩევნებს ვაკვირდებოდი წარსულში და კამპანიის დროს არსებული გარემო გაცილებით უკეთესი იყო ვიდრე მანამდე. ეს იყო პირველი არჩევნები, რასაც მე თვალს ვადევნებდი, როდესაც არსებითი ყურადღება სხვადასხვა პოლიტიკურ საკითხებზე იყო გამახვილებული. მანამდე ჩატარებული არჩევნების დროს აქცენტები კეთდებოდა პროცედურულ საკითხებზე და არა ხალხის ყოველდღიური ცხოვრების ასპექტებზე. ამჯერად ყველაფერი სხვანაირად იყო. რა თქმა უნდა, რჩება საკითხები, რომელიც კიდევ დახვეწას საჭიროებს. საარჩევნო კომისიამ ბევრი რამ გააკეთა იმ ნაკლოვანებების აღმოსაფრულად, რაც მანამდე არსებობდა. მისასალმებელია, რომ ეს არჩევნები ცივილიზებულ ატმოსფეროში წარიმართა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იმ საჩივრების განხილვაა, რაც როგორც წესი თანს დევს არჩევნების შემდგომ პერიოდს. აუცილებელია ამ საჩივრების სწრაფი და სამართლიანი განხილვა, თუმცა საერთო ჯამში ეს არჩევნები იყო საკმაოდ პოზიტიური გამოცდილება საქართველოსთვის. დამკვირვებლების მონათხრობიდან და ასევე ჩემი დაკვირვებით ვიცი, რომ არჩევნების დღე მშვიდი და მშვიდობიანი იყო. არჩევნების პროცესი კი კარგად ორგანიზებული იყო. მცირე ხარვეზები წინა საარჩევნო პერიოდში, თუმცა საერთო ჯამში ეს არჩევნები იყო წინ გადადგმული ნაბიჯი. მედია საშუალებები ხელმისაწვდომი იყო ყველასთვის და ეს პროცესი საკმაოდ პოზიტიურად წარიმართა. ჩვენ კიდევ შევიმუშავებთ რეკომენდაციებს და ვიმუშავებთ იმისთვის, რომ 2012 და 2013 წლის არჩევნები კიდევ უფრო კარგად ჩატარდეს. აუცილებელია ყველა საჩივრის გათვალისწინება, რათა სანდოობის ხარისხი ამაღლდეს. Არჩევნებს გამჭვირვალედ და ობიექტურად აფასებენ დანიელი დამკვირვებლები. არასამთავრობო ორგანიზაცია სილბამ საკუთარი მონიტორინგის შედეგები დღეს უმრავლესობის წევრებს გააცნო. არჩევნები საქართველოში დემოკრატიულ გარემოში ჩატარდა. სერიოზულ დარღვევებს ადგილი არ ჰქონია. ერთადერთი პრობლემა ის იყო, რომ უმცირესობების ერთი ნაწილი ვერ კითხულობდა ქართულ ენაზე დაბეჭდილ ბიულეტენებს. კარგი იქნება, თუ შემდეგ არჩევნებზე თარჯიმანი მაინც იქნება. მთლიანობაში 2010 წლის ადგილობრივი არჩევნები საქართველოს დემოკრატიისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯია. არჩევნების მიმდინარეობა დადებითად შეაფასა აღმოსავლეთ ევროპის კვლევის ცენტრმაც. დამკვირვებლები ამბობენ, რომ არც ერთი სერიოზული დარღვევა არ გამოვლენილა. ლიტვიდან, ლატვიიდან და ესტონეთიდან საქართველოს 4 რეგიონში მიმდინარე არჩევნებს აღმოსავლეთ ევროპის კვლევის ცენტრის 15 წევრი აკვირდებოდა. ყველა დამკვირვებლის მიერ არჩევნების შეფასება დადებითია. ამომრჩეველთა აქტიურობა იყო ძალიან მაღალი. ჩვენი შეფასებით არჩევნებმა საქართველოში მშვიდ გარემოში და დემოკრატიულად ჩაიარა. არ არის აღმოჩენილი რაიმე სერიოზული დარღვევები. საერთაშორისო დამკვირვებლებს მუშაობა საქართველოში ჯერ არ დაუსრულებიათ. საბოლოო დასკვნა და რეკომენდაციები კი ორ თვეში დაიდება.